მოგესალმებით მეგობრებო ყველას, მე ვარ გუგა და დღეს ვითამაშებ ერთ ბლოკზე გადარჩენას. ოღონდ ჯერ უნდა ჩამოტვირთოთ. აი ესა, download ეს container. და როცა ჩამოტვირთებათ დაგიბრუნდებით. მეგობრებო, დავაყენე one block-ის მოდი, მაგრამ ეხლა ამას როცა მოტეხავ, ჩავარდებ, ამიტომ იეს, მიწა იქ დარჩა რომ ერთის გავდგა, იმიტომ რომ ეგრევე ვვარდები რა. ხო და ო, ხე მოვიდა, რაც კარგია. მეგობრებო, თუ ეს ვიდეო ავა 5 ლაიქზე და თუ ამ ვიდეოდან მოვემატება 5 გამომწერი, მეორე ეპიზოდს გადავღებ, სადაც ხეს გამოვაჩენ. ანუ ვისაც გინდათ, აუ, რა ვქინ. ესე უნდა დამედო. რანაირად ამოვარდა? მიწა რანაირად ამოვარდა ისე ძმა. კაი, გადავაკეთოთ ახლა ესენი. წგაპ, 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 წგაპ. აჰა, აი ეს. დავდებ, კაი, ეგრე დავდებ. აი ეს. ნუ არასწორად დავდგი, მაგრამ არა უშავს. ნუ კაი, მარტო მიწა მაქვს. აუ, ჩემო კაი რა. ნუ 25 გამომწერზე ავედით. რაც ძალიან მიხარია. ნუ კი, ჩემი არხი რედიტებზე უნდა ყოფილიყო, მაგრამ გადავწყვიტე, რომ Minecraft-იც დამემატებინა რა. და როგორც ხედავ, ძალიან მოგეწონათ როკლის ედიტი. ოკეი, საჭმელი რაღაცები, ავიღოთ. არ ვიცი ყვავილები რაში მჭირდება, მაგრამ ავი რა, მქონდეს რაღაც. მაინც. გავადიდოთ ახლა. ვახ. მოდი აქ ბიჭო. სულ რაღაც ხუთი გამომწერი გვაკლია მეგობრებო 30-მდე, ამიტომ ყველამ გამოვიწეროთ და დავალაიქოთ, ყველამ გამოვიწეროთ არხი და დავალაიქოთ ვიდეო. ნუ რა თქმა უნდა, ვისაც გინდათ. და 30 გამომწერ და 30 გამომწერზე როცა ავალ, მაშინ დაიდება მეორე ეპიზოდი. მანამდე არ დაიდება. აი, ბევრი მიწა მოაქვს, როცა გადავფართო ესე. კაი. ეხლა მას ცოტა უფრო გავაფართოვ, აი ესე ვიზამ. სამი ბლოკით წინ წავიყვან და მერე აი ესე გამოვიყვან. აჰა, კი ბატონო. ნუ შედარებით დიდი ადგილი გვაქვს. ნუ რო რამე არ ჩავარდებით და რავი რა. ნუ ოკეი. და ამ დროს რო ჩავარდნილიყავი. ხო გავაფრინდი ძმა. მეორე ეპიზოდი დაიდება 30 გამომწერზე დაიდროპება მეორე ეპიზოდი. ვახ, ოკეი, ჩემი რა. რა გავაკეთე ძმა. ეგ არის და ამას მერე ამოვავსებ. ხეების დახარჯვა არ მინდა, ამიტომ მიწით გავაკეთებ. კი, ახინჯი გამოვა, მაგრამ რაც იქნება იქნება. დღევანდელ ვიდეოში ცოტა მხოლოდ გაფართოებები გვექნება და შემდეგ ვიდეოში, ანუ მეორე ნაწილში უკვე რაღაცა მოხოდები და რაღაცა იქნება და პირველი ეპიზოდი იქნება მხოლოდ რაღაცა ადგილის გაფართოება, რომ ცოტა დიდი ადგილი გვქონდეს, რომ მერე რაღაცები ავაშენოთ, ფერმა და რაღაცები რომ გავაკეთოთ. კაი, გამიტყდა ესა, გავაკეთოთ. პრინციპში ამით იმას გავაკეთებ, ეგ არის, გამოვიტანოთ ახლა. კაი. მაინც მომიწია. ეხლა ჯოხი გვინდა. და მოდი ორ ნიჩაბს გავიკეთებ, რომ რაიმე მაინც რა ხდება. იქნება და კიდე დაიმტვერს. ოღ მინდა რა, საერთოდ არ იგო. ვახ, ძმა, კიდე ამ გადავარდი იმენა. ძალიან სახიფათოა ეს, ვერ გავაფართოვე ძმა ჯერ. მე რაღაცა ესე რო სახლი ავაშენო, მაგრამ აშენებებში მაგარი ნუბი ვარ და რავი რა. ოკეი, ეს ორი ყავს. ოკეი, ახლა აქეთ გავაკეთოთ. ჰოპ, ჰოპ და ჰოპ. და ხო, ერთი იუთუბერის იმას და ლინკს რა სახელს დავტოვებ კიდევ მაში აღწერილობაში რა. მაინც რავი რა. ნუ მე მისი არხი კი გამოწერილი მაქვს, მაგრამ თქვენც თუ გამოიწერთ ძალიან კარგი იქნება. და ჩემი აზრით გაუხარდება იმ ბიჭსაც. იმიტომ რომ მარტო ორი გამომწერი ყავს და საკმაოდ ბევრი ვიდეო დევს და მარტო ორი გამომწერი ყავს და რავი რა. ოღონდ ჯერ მისი YouTube სახელი მაქვს გასახსენებელია. მაგრამ ვნახავ მგონი მაგ კაი. ერთიც გამიტყდა ცოტა ბევრი ალბათ რა. მოდი ჯერ შევძლოთ გაფართოება. ნუ რავი რა, ამხელა ადგილი გვაქვს ეხლა ჯერ და ნუ მერე კიდე რაღაცა იქნება ძმაო. მერე კიდე რაღაცებს მოვხოდავთ ფერმას, ცხოველებს რა. საჭმელი არ დაგემთავრდეს და ნუ ხო რა, ესე. ეხლა უკვე ცოტა უფრო გაფართოება გვინდა ჩვენ. ამ ეპიზოდში ვესწები, რომ დიდზე გავაფართოვო, რაც შემიძლია. ვახამერია. ეს ერთი და ესეც კიდევ ერთი. არა, იმ იუთუბერის სახელს გავიხსენე ბაჭონი რა. ნუ სანამ ამ ვიდეოს ავტვირთავ, მოკლედ, მანამდე ვნახავ იმის სახელს, რომ ნუ რავი, იმედია გაუხარდება რა. და თუ გამოიწერთ, ვაფშე გაუხარდება, იმიტომ რომ 39 მინუტი თუ რაღაცა ვიდეო უდევს და ორი გამომწერი ყავს მარტო, ორი გამომწერი ყავს მარტო და. რავი, იმენა მე პირველი ვიდეო როგორც კი დავდევი ძმაო, ედიტზე, ეგრევე ავედი ხუთზე თუ რაღაცა. ცხრა გამომწერზე ავედი რა, ხუთზეც მეთქი. ეგრევე მეთქი რა, ხუთ გამომწერზე ავედით მეთქი და ეგრევე ერთი ვიდეოდან ავედი ცხრა გამომწერზე და მერე კიდე ბევრი ვიდეო არ მაქვს დადებული. 11 ვიდეო მაქვს 19 მაგრამ დადებული და 25 გამომწერი მყავს. მარტო 19 ვიდეოდან და თქვენ წარმოიდგინეთ ერთი ვიდეოდან რომ ცხრა გამომწერი გეყოლება რა. ცოტა ისეთია რა. ცოტა გიჟობაა. კაი, აქ როგორც ჩანს, ოჯახები გაგვითავდა და გავაკეთოთ. და დროა რომ უკვე ქვებიც გვქონდეს, კაი. გადმოვიტანოთ. ამასობაში გადავიდეთ შემდეგ ფაზაზე, რომელიც არის ქვის ფაზა. ავიღოთ კიდევ ჯოხი და გავაკეთოთ წერაქვი. მოდი ამას ხა გადავდებ აი მებს და ნუ რაღაცებს გავაკეთებ რა. აჰა, ნაჯახიც მოგვეხო და მოკლედ 1-4 წუთი კიდე გავაგზავნებ და მერე რავი რა. ხმალიც არ გვაწყენდა თავდასაცავად. მე ძმა გავაკეთე მთლიანი ისა. ნივთები რაცაა საჭირო. <laughs> იმედია რამე მონსტრი არ გამეჩითება აქ. ოკეი, ფურნისიც დაგვჭირდება, მერე თუ რკინები ამოვიდა. ზუსტად 8 ცალი ის რომ მქონდა ქვა, ეგ არის აქ დავდგათ. კი, მერე ამას მერე შევცვლი და სხვა ადგილას. აი ხო ვთქვი რა. აი ნუ თორჩები მჭირდება და ნუ რამეს ვიზამ რა. მაგრამ თენდება და თორჩები ჯერ არ გვჭირდება. გაიწი! არ მინდა ეხლა ამის მოკვლა, იმიტომ რომ შეიძლება კიდე ამოვიდეს მეორე და ხო გვჭირდება რა. იმიტომ რომ საჭმელი მარტო ოთხი ცალი კარტოფილი მაქვს და ნუ ექვსი არ მქონია და აქ სამი რკინა ჩავდოთ და გამოვწვათ ესო. აჰა, განათებაც გვაქვს. გაია, რკინები გაია. ოპა. აი ცხვარიც ამოვიდა და ამასობაში და გვათენდა სანამ ჩვენ მეორე ფაზაზე გადავიდეთ. ო, კიდევ ერთი ცხვარი, ზუსტად თეთრი კი არა და. ნუ თითქმის თეთრია რა, ნაცრისფერია. ეხლა ცოტა მე ქვებს ავიღებ, რომ მერე გაფართოებისთვის უნდა იყოს. სად ვაფართოვებდი? მგონი აი აქ იდგა. კაი, ეხლა მოდი ჯერ მიწით დავიწყებ. 4, 5, აჰა, ნუ უფრო დიდი იქნება რა. ჩვენი, ესე ვთქვათ, პლატფორმა თუ რაც არის რა. ნუ ეხლა ბევრი ბლოკი მაქვს ისეთი, ნუ რომელიც 4, არა და კიდევ ერთი გვინდა. აჰა. ჰოპ, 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 ხო ვთქვი, ანუ მერე გავაკეთებ ფერმას მეორე ეპიზოდში ალბათ. ნუ როცა ვალთ 30 გამომწერთ მაშინ. რაი 20 ძმა 25. ოკეი, ოკეი. ოკეი, აჰა, აი ეს უკვე ამ ბლოკებით დავასრულოთ. ნუ რაღაცა მახინჯობა გამოვიდა მგონი, მაგრამ რავი რა. ვეცდები რომ გამოვასწორო და მოკლედ მეგობრებო. დღეისათვის სულ ეს იყო, თქვენთან იყო გუგა უნგიაძე, მე კი გემშვიდობებით. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.